იუსტიციის სამინისტროს ახალი პროექტი მანგლისის ცენტრში ახალი ობიექტი სოფლის სახლი გაიხსნა. სახლში ადგილობრივი განგეობა და იუსტიციის სამინისტროს მომსახურების სხვადასხვა ოფისი განთავსდა, მათ შორის საჯარო და სამოქალაქო რეესტრების წარმომადგენლობები, ნოტარიუსი, საბანკო მომსახურება. ერთსართულიანი შენობა, რომელიც ადგილობრივებისთვის სხვადასხვა სახის მომსახურებას მოიცავს, მანგლისის ცენტრში აშენდა. დაწესებულებაში გამგეობა, რეესტრი, უფასო ინტერნეტი და საბანკო განყოფილებებია განთავსებული. სოფლის სახლმა მუშაობა დღეიდან დაიწყო. აქ შეუძლიათ მიიღონ ყველა სერვისი, რა სერვისის მათ სახელმწიფოსგან ესაჭიროებათ. იქნება ეს სამოქალაქო თუ საჯარო რეესტრები, იქნება ეს სოფლის ბუნებრივი თუ მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც ამავე შენობაში იჯდება. ასევე აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იქნება ბანკომატები, სადაც მოსახლეობა შეიძლება როგორც გადასახადების გადახდა, ასევე თანხის გამოტანა და ძალიან მნიშვნელოვანია, აქ იქნება უფასო ინტერნეტი და სკაიპი, რათა მოსახლეობას ადგილობრივი შეძლოთ დაკავშირება თავიანთ მეგობრებთან, ახლობლებთან, ნათესავებთან. სოფლის სახლში მანგლისელები ყველა იმ მომსახურებით ისარგებლებენ, რისთვისაც აქამდე ადგილობრივებს მუნიციპალიტეტის ცენტრში ან თბილისში ჩასვლა უწევდათ. ძალიან გვიჭირდა, იმიტომ ეხლა კი გააკეთეთ გზა თეთრ წყაროში, მაგრამ ძალიან ცუდი გზა იყო, ძალიან ვწვალობდით, კი გადასვლა ჩვენთვის იყო ძალიან ძნელი. ეხლა როგორც შეგვიდნენ, აქ გაკეთდება საბუთები, საპასპორტო, იქნება საჯარო რეესტრი, ამიტომ ძალიან გვიხარია, რომ ასეთი შენობა დაგვიდგეს. ახალი სერვის ცენტრი დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ქვემო ქართლის გუბერნატორთან და მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად გახსნა. დავით ბაქრაძე ადგილობრივ მკვიდრებსაც შეხვდა და სახელმწიფოს პრიორიტეტებზე ესაუბრა. სოფლის სახლი არის ერთი მცირე ნაბიჯი იმისთვის, რომ მოსახლეობის პირობები გაუმჯობესდეს და მეტი სარგებელი კონდეს ხალხს. სოფლის სახლთან და ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენ მთავარ პრიორიტეტებს, როგორებიც არის დასაქმება და სამუშაო ადგილების შექმნა, სოფლის გაძლიერება და ფეხზე დაყენება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და დაზღვევა, ინფრასტრუქტურული პროექტები და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ემსახურება ერთ ამოცანას, რომ მეტი ოჯახი ცხოვრობდეს უკეთ და მეტი სარგებელი კონდეს ხალხს. სოფლის სახლი იუსტიციის სამინისტროს პროექტია, რომელიც ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან ერთად მთელი ქვეყნის მასშტაბით ხორციელდება. შემდეგი სერვის ცენტრის გახსნა სართიჭალაშია დაგეგმილი.